აი მას ასე არ არის. მოიცა ზემოდან ეხლა მთავარი მოიცა როგორ აყარე ყვეთი დავაყარე. ბოლო რაც კაია. ნუ ბედნიერია. კიდე? სოუსი გააკეთე ახლა. როგორ? სრირაჩა, ეს და მარილი. მე ისეთ სტრესულ სიტუაციებში მიმუშავია, რომ ეს ხმაური ჩემთვის არაფერი არ არის. შენ ძალიან შეშინდი, ხო? მე ძალიან, მე ხო იცი როგორი ვარ, პატარა ხმის აწევაზე და ხმაურზე უკვე ცუდად ხვდები. კრემ-ყველს ურევთ ცოტა მარილს, ცოტა სრირაჩას соუსს და კაკაოს. ძალიან მოუხდება ეს ყველაფერი და ძალიან კარგი ბურგერები გამოვა. აი ნახეთ ხალხო სტრუქტურა. აი, ნახე. საერთოდ შეხედეთ, ხორცი დაიკარგა, ისეთი სტრუქტურით ვამზადეთ, შეხედეთ. ელარჯით. რა? რა ხდება? მარშმელოები ჩაყარეს ღვინოში და ხორცში.